საღამო მშვიდობისა მეგობრებო, 19:45 რაღა თქმა უნდა ინტერნეტში, Facebook-ში და YouTube-ში, საქართველოს ეროვნულ ნატარის გვერდებზე მოვდივართ ჩვენ მეგობრებო. დაწყებამდე მინდა გითხრათ, რომ 1853 წელს ლონდონში სწორედ ამ დღეს, 1 ოქტომბერს იწყებს გამოცემას ყოველკვირეული ჟურნალი News of the World და გადის წლები და 1977 წელს გამოდის ამავე სახელწოდების მუსიკალური ალბომი, რომელსაც ჯგუფი Queen-ი უშვებს და სხვა სიმღერებთან ერთად მსოფლიო საუკუნის ჰიტები We Are the Champions და We Will Rock You არის ზუსტად მანდ შესული. აი ამ ფაქტებთან დაკავშირებით დავიწყოთ მეგობრებო, რა დავიწყოთ? ოჰო, 178000 ლარზე მეტი ჯეკპოტი რომ გველოდება, ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2537 ტირაჟი, აი ასეთი რიცხვით ამ წამისთვის და 11000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია, ისეთი ჯეკპოტია სულ ცოტაც და 179000-ზე ავა. თუ აბა დღეს გათამაშდება. ო, როგორ მინდა რომ გათამაშდეს დღეს. 3 2 1, მე დავაჭირე, თქვენ ჩამოგორდით ოქროს ბურთო, აბა კუნთები დაჭიმე და ხუთ ბურთს სადღაც შუაში აჯობე ყველას და ამოხტი და ჩამოგვიგორდი, რომ გავახაროთ გულები ჩვენი ლოტოს მოყვარულების და შემდეგ უკვე ვნახოთ დაემთხვევა თუ არა ბურთები როგორ იქნება. რა ვიცი, მე ძალიან მინდა, ყოველ დღე მინდა ხოლმე რომ ოქროს ბურთი ჩამოგორდეს და რატომაც ყოველ დღე მინდა რომ გათამაშდეს ჯეკპოტი. 15 პირველი ბურთი 2537 ტირაჟი დავიწყეთ, დაიწყო 15-მა, აგრძელებს 16, 17, 18, არა. უი, ამდენს ვერ დავითვლიდი სათითაოდ, 32 აგრძელებს 15-ის შემდეგ, 15 და 32 გვაქვს უკვე. აი სწრაფად მოიგეს ამ ორმა ბურთმა ეს ორთა ბრძოლა, რომელიც ლოტოტრონის მუცელშია ხოლმე და ხუთიანი, კი ბატონო, ხუთიანიც ჩამოგვიგორდა ჩვენთან, კიდევ ერთი ხუთიანია, 15 და ხუთიანი, ორი ხუთიანი არის საბოლოო კომბინაციაში. შემდეგ ბურთს ველოდებით რიგით მეოთხეს, ვნახოთ მეოთხე ბურთი რა იქნება. 16-ია, თუ 19-ია, თუ 16-ია, 16 ყოფილა. შემდეგი ბურთი მეგობრებო, 16-იც არის საბოლოო კომბინაციაში და აბა რა იქნება ბოლოსკენ. დღეს მე მგონი კარაქიანი პური და ჩაი კარგად არ მიურთმევია ოქროს ბურთს დილით. 24 არის ბოლო ბურთი და საბოლოო კომბინაცია ყველამ ერთად გადავიმეოროთ. წავიდა 15, 32, 5, 16 და 24. რაღაც საინტერესო კომბინაცია. აბა იქნებ მეორე კატეგორიას გამოვკრათ ხელი, ოქროს ბურთის გარეშე ვართ დღეს. საღამოს და სამაგეროდ ჩვენთან არის ყოველთვის არის ოქროს ბურთი, არ არის, თამაშდება ჯეკპოტი თუ მეორე კატეგორია თუ არაფერი დიდი გათამაშებები არ არის თუ არის, ყოველთვის ჩვენთან არის გართობის სამყარო, რომელსაც ლოტო.ჯი ჰქვია, ლოტო.ჯი გელოდებათ მეგობრებო, სულ გელოდებათ რომ თქვენთან ერთად გაერთოს, რაც მთავარია, ყველა გართობა იქ მომგებიანია, პლუს ამას ონლაინ ბილეთებიც შეგიძლიათ შეიძინოთ, იცით, ჩვენ ლოტოსი და 642-საც იქვე. ლოტო.ჯი და ოპ, შეხვალთ. 587 გამარჯვებული, თუ არ ვცდები. მეხუთე მეოთხე კატეგორია გვაქვს და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 168 ლარი მოგება თითო ბილეთზე. ასე გადანაწილდა დღევანდელი ამბავი, 178000 ლარზე მეტი გელოდებათ, აბა ყველას მოგება.